საქართველოს მთავრობას უდარდელი უწოდა ფრაქცია ქრისტიან დემოკრატების წევრმა ლევან ვეფხვაძემ. პარლამენტის დღევანდელ პლენარულ სხდომაზე სიტყვით გამოსვლისას ვეფხვაძემ საპარლამენტო უმრავლესობას მთავრობის მეტი კონტროლისკენ მოუწოდა და მინისტრების პარლამენტში დაბარება მოითხოვა. დეპუტატი ასევე განათლების სისტემაში მიმდინარე რეფორმები გააკრიტიკა და მათ მოსწავლეებზე მრავალწლიანი ექსპერიმენტი უწოდა. ვეფხვაძის განცხადებებს უმრავლესობის წევრი გოკა გაბაშვილი გამოეხმაურა. ეროვნულ დემოკრატიული პარტიის წევრმა გურამ ჩახვაძემ კი დევნილთა და განსახლების მინისტრის კობა სუბელიანის წყალტუბოში ჩასვლა მოითხოვა. სამწუხარო რა ამ შემთხვევაში უმრავლესობა და უმრავლესობის კომიტეტები, რომელთა ლიდერები არიან უმრავლესობის წევრები, ნაკლებად აქტიურობენ საკუთარ მინისტრებთან მიმართებაში და ამიტომ ყავს დღეს სამწუხაროდ უდარდელი მთავრობა, მოვიწიოთ ეს მინისტრები, თუნდაც პოლიტიკურ დებატების რეჟიმში. შარშარ ქონა ამის გამოცდილება, გვაქვს თვის თვე, ერთი თვე თვე ნახევარი, მომწანდეთ მინისტრები და გვითხრენ რა ამ კონკრეტულ თემატიკის მიხედვით რას აპირებენ. რა პრობლემაა განათლების სამინისტროში? მერვე წელია და ეს ჩვენი ბავშვები არიან გადაქცეული ფთისპირ კურდღლებად, რომელზეც ატარებენ ექსპერიმენტებს და ახლა ახალი ექსპერიმენტს ვიწყებთ. 8 წელიწადში მეათე რეფორმას ვიწყებთ განათლების სამინისტროში, ოღონდ ისე რომ თქვენ ჩვენ პარლამენტმა ამის შესახებ არაფერი არ იცით. იმიტომ რომ თქვენ არ იყოთ ამას. ბატონ ლევან, არც ერთ ვარიანტში არ დაიჯეროთ არც ერთ შემთხვევაში. თუ იმ მიგითხათ რომ როდესმე განათლების რეფორმა მთავრდება და იქნება რამე სტატიკური სისტემა განათლებისა, რომელიც შემდგომ ბევრი წელი აღარ იცვლება, ეგ არ დაიჯეროთ. აი თქვენ როცა არ გესმოდათ რას ნიშნავს ერთ ფულზე გათვლილი დაფინანსება, ეხლა რომ გაიგეთ ეს კარგია, როცა არ გესმოდათ რას აკეთებენ მანდატურები ქართულ სკოლებში, მაშინ როცა ამერიკელ პოლიტიკოსებს ესმით რას აკეთებენ